აი, მე მზად ვარ. ტრეკერები დამაგრებულია და დავიწყოთ თამაში. მაგარია. აბა წავიდეთ, წავიდეთ. რატომ დავდივარ ასე და თან ერთად გიზე ვერ ჩერდები, მე თავი იწყებს ფიქს და აზროვნებას. ჩემს ფეხებს რა ჭირს? დოქტორ ქსავიერს ფეხებს გავს. ჩემი ფეხები ჩემი ქუსლების ზემოთ არის, პირიქით ამობრუნებული არის ჩემი ქუსლები. რა ჭირს ჩემ ფეხს? მე რა ასე როგორ ვიარო? თუმცა გასაღები თუ დამჩება სახლში, უფრო მარტივად დავბრუნდები. მაგრამ რაღაც უნდა მოვიფიქრო, მე მგონი. რაღაც მოდით აბა მოვატყუოთ სისტემა. ტრეკერები მოვიძრო. აი ასე. მოვაბრუნოთ ტრეკერები. მოვამზადოთ. რა ნიჭიერი ვარ. ძალიან ნიჭიერი ვარ. აბა ეხლა ნახოთ რა გამოვიდა. მზად არის ხო? ეხლა დავაბრუნოთ ტრეკერები და ნახოთ რა გამოგვივიდა. მეგობრებო, არ ვიცი გაჩვენოთ თუ არა, მაგრამ უნდა გაჩვენოთ. აი ეს არის ყველაზე მაქსიმალური შედეგი, რაც მე მივიღე. მე მგონი გავარ ხო ადამიანს? ნუ არ ვიცი რა, კი ვგავარ, თუმცა უბრალოდ ერთი პრობლემა შეიქმნა. ეხლა კისერზე მაქვს რაღაც პრობლემა. აი ნახეთ, აი ასე ჭირს რაღაც. ხმალი მქონდა ამდენი ხანი? მე მგონი ვიპოვე როგორ გადავჭრა ეს პრობლემა. უფს, სხვა რამე გადავჭერი. ფეხები მოაწეს რიგე და ეხლა შეიძლება რომ დავიწყოთ ბრძოლა. თუ რა უნდა ვაკეთო აქ, არ ვიცი. ეი, ეს ვინ არის? მოდი, come on. მოდი, ოპა. აი, არელოდებოდი ხო? წიხს სახეში. აჰა, ქუსლი. ძლივს მოწესრიგებული ჩემი ფეხები. აჰა, მოდი აქ. რა მოხდა? რა მოგივიდა? რის გეშინი? აჰა, არელოდებოდი ხო? ქუს სახეში. აი, მიიღე. აჰა. აი, მე გაჩვენებთ თქვენ რაინდი როგორი უნდა იყოს. აი, ასეთი. აბა, ასე გავაკეთოთ. ეს რა, ჯადოქარი ვარ? ოპა. მოდი აქ. აჰა, ყურს გაგიწმინდავ. უფასო ყურის გაწმენდა ვიზგინდათ. აჰა, კარგია. ვეი, იდექი იქ სადაც დგახარ. შეხედი ამას, მოდი ბიჭო, შენ რა დაგავიწყდა რომ კვერცხს ხები გაქვს? აი. ნოპრომ ახალგაზრდავდები. რა кая, ჩემი კუნთები ივსება, თუმცა არც კონდა აქამდე კუნთები. რა რომელი საათია? ო ბიჭო, მოდი აქ ბიჭო. აი, ბოთლი თავში. მოდი აქ. აჰა, აი, ჩემი ქუსლი. მოდი. აჰა, შენ მიიღე. მოდი. ახლა პანჩურს ამოგარტყა, მზადიყავი. აპ. აი ასე. აბა, შევამოწმოთ. მაგარი მშვილდია. რა მაგარია, გიტარასავით არის. აბა, სად არის ის არის? აბა, როგორ ვისროლო ეს? როგორ ვისროლო? აქ უნდა ჩავდო თუ ამაში? ოპ, გადამივარდა. ოპ, ბიჭო. მაცალე, ერთი წუთი რატო არ მაცლი? აი, ფეხით მიიღე. შენ რა, გეგონა ფეხს არ დაგარტყამდი? მოიცა, როგორ უნდა ვისროლო ვერ გავიგე. გავწელავ ამას? აბა, ამით რომ მივარტყა რა. მოდი ბიჭო აქ, რატო არ ჩერდები ბიჭო? აი, ასე ნახე, ის არის როგორ ჩადის. ოპა. აი, ვა, შეგეძლო რა მაგარი ვარ? რა მაგარი ვარ? ის არს როგორ ფლოპ. აა, მე ისრე ვარ, მე მგონი. ნახეთ, რა მაგრად მიზანში ვარტყამ ის არს. აუ, ძალიან მაგარი შევიქენი, შეხედეთ. აი, მიიღე. ჰედშოტ. აა, მოდი აქ, შენ წყური გაქვს გამოსაწმენდი. აბა, გავწმინდოთ ბიჭო, რაღაც პროპკა გაქვს, მე მგონი ყურში. აა, სა, ეხლა სუფთაა, წადი. წავედით. ვა, მე მგონი ვისწავლე როგორ უნდა ვისროლო. მაგა ეს რა არის? ფაერბოლი? რა უნდა გავაკეთო ამით? აჰა, პოკემონი დაიჭირე. მოდი აქ ბიჭო შენ. მოდი, აი, მიიღე. აა, თავისი წაიქცა. ვაშა! მოვედი სტუმარი, როგორ ზომარი? აჰა, რა უნდა ვქნა აქ? რა მაგარი არქიტექტურა არის აქ? ვა, ჩემი ჩრდილი? აბა, დიმპიტაური, ლამპიტაური. აა, წავედი. ნამეტანი გავერთე ახლა. გავახოთ კარი? ვაუ, რა მაგარია, როგორც ფრანგები იტყვიან. რას აკეთებთ აქ, სიმონ? ვა, ვიღაც მეძახის? ვიღაცამ დააცემინა თუ მეძახის ვინმე? რა, ჩხუბი გინდა?
ამისთვის ვემზადებოდი სპეციალურად ამ თიც ვავარჯიშებდი. მოდი ახლა, მოდი, მიიღე, ფაინა. აი, ასეთი მეფე არ მინახავს. ამდენი ხანი რომ ეცოცხლა. მიიღე. ვაუ, სა. ახლა მე ვარ თქვენი ახალი მეფე, გაჩერდით. ზდეკ, დადეკით მანდ. მე არ გაგლახავთ, თუ დამიჯერებთ. თქვენთვის საჩუქარი მაქვს. აი, დღეიდან ამის საჯდომი არის თქვენი. ასე რომ შეგიძლიათ ჩამოკიდოთ კედელზე და უცქიროთ. აი. აბა, გადით ახლა უნდა დავშდე ჩემს ტახტზე. უბრალოდ მე არ დავშდები, უშუალოდ ტახტზე და ზემოდან დავშდები. აი ასე. აბა, ახლა რაღაც უნდა უბრძანო. მე ვარ თქვენი მეფე. მომისმინე შენ, მომიტანე ახალი iPhone-ი შენ. თქვენ კი მომიტანეთ რამე საჭმელი დროზე. დროზე? გაინზარეთ. ეი, ბიჭო. აქ სად უნდა ვილაპარაკო რომ დამიჯერო და გაიგონო ჩემი ხმა? საჭმელი მოიტანე დროზე, შენ iPhone-ი მომიტანე დროზე. საჭმელი მოიტანე. ან iPhone-ი მოიტანე, iPhone-ი. მოიტანე iPhone-ი. მოიტანე. მოიტანე. ვა, ეს რა მაგარი urna. მოდი აქ, რომ არ მიჯერებ, მე შენ დაგჯი. აი, შენ ეს 30 დღე უნდა ატარო შენს თავზე. რატო არ ჩადის ამ თავში? რატო? ჩადი, ბიჭო. აი, ბიჭო, რა თავი გაქვს ამნაირი? ვახ, მე მგონი გადავამეტე. ა, ო, ცოცხალია, ყველაფერი რიგზეა. მაინც უნდა დაგსაჯო. მოდი აქ. მოდი. აი. აუ, ნამეტანი მომივიდა. ექიმს გამოუძახეთ, ნახველა გაუსკდა. ე, ბიჭო, ეხლა როკსტაცე ფეხზე ხელს და ნახე რას გიზამ. მოდი ვითომ ბეტმენი ვარ მე. ოპა, ოახ, ბიჭო, გადამივარდა. აა, ნამეტანი მომივიდა. მე უბრალოდ დალაპარაკება მინდოდა. აა, აქედან როგორ ავიდე? მე მგონი ვეღარა ვალ ხო აქედან. აა, როგორ გავერთ ეხლა? აა, აბა ეს ავწიოთ. რამ ხელაზე ავწევ ეხლა ამას? აბა, რამ ძიმია, ბიჭო. რამ ძიმია. ორა. აა, წამომეცი ძალა. ვახ, კბილები გამიოფლიან და ისეთი ძიმია. მიდი, ატი, მახლა. აა, ვახ, ბიჭო. აა, ცხვირი მომეფხანა. ოპ. ვახ. აა, ეს შემთხვევით მომივიდა. აა, რა მაგარი დანა. არ არის გემრიელი, არ ვარ გემრიელი. აბა, დაიჭირეთ. ვინ დაიჭერს იდეკით მათ წნარად? მოიცა, ხო გაგაფრთხილეთ წნარად იდეკით, ხო მოგახვედრებდით რომელიმეს? რას აკეთებთ? აა, რა გჭირთ? K-pop, დისკოთეკა? Dance, duri, shav, meri, dance, du. აბა, ახალი ფოკუსი სპეციალურად თქვენთვის. ეხლა მაგით მე შენს თავზე დაგიკაკუნებ. მოდი აქ. აი ასე. გამარჯობა მეგობარო. კაკუ. აიუ. აბა, ეს აქ არ მახსოვდა. იყო ეს აქ. ვაუ, აქ უნდა ჩავიდე. აკეთან გადავარდნა, ცოტა ხანგრძლივი იქნება. ვახ, არ უნდა მეჭამა ბიჭო ამდენი შაურმა, ხელებს ვერ წევ ზემოთ. როგორ ჩავიდე? ვიღაც მიყვირეს ქვემოდან. მოიცა, ბიჭებო, მაცალეთ, ეხლა უნდა ჩავიდე. გოდი იქეთ, ქშ, გადი ძაღლო აქედან. გადი, აა, ვინ ხარ შენ? გადი, ვიღაც მესროულება. ჰე, თქვენ რა გაგინდათ ბიჭო, მომცენდეთ აკეთან, მაცალეთ. ნახეთ, მე რაღაც დასალევი მაქვს აქ. როგორ გავხსნა? ბიჭო, რატო არის ხსნება? გახსენით, დამეხმარეთ, ვინმე ბიჭო ფეხით ვერ ხსნე. მოიცა, როგორ? აა, დუნდულები დაბალცადო. ოო, გადავარდა. ვახ, ბიჭო, ხალი გადავარდა. მოიცა, ეს ვერ გავხსენი მაინც. რა ვქნა? ე ბიჭო, ნუ მესროულები დამანებეთ თავი. რა გინდა ჩემგან? შემეშვით. შემეშ, გოდი, წაიქცევი. ვახ. ხო გაფრთხილებდი, წაიქცევიან, გადავარდები, მაგრამ გადავარდი, ხო? ოხ, ეხლა რა ვქნა? არ ვიცი, ეს როგორ უნდა გამოვიყენო? უნდა გადავჭრა თუ რა უნდა გავაკეთო? უჰუ, მაგარია. ვაუ, რა მაგარი გრაფიკა. ვა, ფიზიკა, მაგარი ფიზიკა, ნახეთ რა მაგარია. ბიჭო, ფეხი, ბიჭო. ახლა
მიცოდე სად ვარ. აი ვერ გავიგე, სად უნდა წავიდე? ეს რა არის? რა უნდა გავაკეთო? აქ უნდა შევიდე? აა, არაფერი არ არის. არც ეჭირება არაფერს. ეი, აუ, აუ! გესმით ვინმეს? გამიშვით აქედან. გამათავისუფლეთ, რა უნდა გავაკეთო აქ? აა, ეს რა არის? რა არის ეს? რა არის ეს? რა არის? რა ხდება აქ? ო, ნამეტანი ძაბო არის, მე მგონი აქ. რაღაც გაყვანილობა. აბა, აბა. რამაგორია! ეს რა ქალის ნაკრები მაქვს? და როგორ მომწონს ეს თამაში? აი ძალიან ისეთი წყნარი და მშვიდი თამაში არის. ოფ, გოდი ხეთ. გამარჯობა დაკალო. აი მიიღე. შენ რა გინდა ბიჭო? რა იყო წადი შეშარდა ჩეხე მოდი აქ. აი ასე. მოგეწონა? ჩემიდან, ა? გემოზე кайია ხო? გოდი იქეთ. წადი ბაზარში და მოიტანე რამე. ლობიო მოხარ შესახში. შენ რა გინდა? შენ რა გინდა? მოიცა, მოიცა გავწმინდავ. რას იქნები მაგ ხმალს? მოდი აქ, გამარჯობა. ეს შენ წაართვი? ჩემ დაქალს ხმარი, არტურიკა. აი მიიღე, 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 მიიღე. საუბარი იაპონურ ენაზე. თარგმნი. ა კარგია, რომ აქ მე თავისვენო. ეხლა თითებს გავამზადებ და დავისვენებ. კრედიტს დავივიწყებ და აქ ვიშდები. აი ასე. მასუნ თქეთღაერი აქ. შვენიერია. ძალიან კარგი ჰაერია აქ. მე მომწონს საქაურობა. კარგი ბუნება არის აქ, თუმცა საერთოდ ერთი ხეც არ ჩანს. ძალიან კარგია. რატომ არ მასვენებთ აქ? დამანებეთ თავი დროზე. ო, თქვენ თუცებო, აი მიიღეთ, მიიღეთ ჩემგან საჩუქარი. მიიღეთ. აი, ეხლა ისევ დაუბრუნდეთ ჩემს სიმს შვიდეს და დავისვენო აქ. ჩავისუნთქო, ამოვისუნთქო და დავისვენო. შევხედო მზეს. კუნესის ძველ იაპონურ ენაზე. აი, ეხლა მე თქვენ დაგწმიტავ, თქვენ უნდა მუშებო, თქვენ თუცებო, აი მიიღე ავტომატის ლულა, აი მიიღე, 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 ეხლა წმიიღე, კიდევ, კიდევ, გეყოფ ალბათ, ხომ? აი, მე ეხლა ავდგები და შენ გიჩვენებ სეირს, აი, მიიღე, ჩემთან საჩუქარი, შენ რა გინდა, შენ თუცო, წადი, წადი, თმები გაიპარს. რას გიგავს? ქათამს გავხარ. აი. კამიცუმი ბეიბი. მიიღე ჩემგან. აი, მოგწონს, მოგწონს ასე ხო თამაში. აი. შენ მოდი აქ. აჰა, შენ ძმაკაცი გიწყამს. აა, მიიღე, მიიღე. Believe I can fly.